ფსალმუნის მეოთხე თავი წავიკითხოთ. მიპასუხე ოდეს მოგიხმობ, ჩემი სიმართლის ღმერთო, შევიწროების ჟამს შენ მაძლევდი გასაქანს, შემიწყალე და ისმინე ჩემი ლოცვა. შვილნო კაცისა, როდემდე იქნება ღირსება ჩემი დამცირებული, როდემდე გეყვარებათ ამაოება და ეძიებთ სიყალბეს? უწყოდეთ, რომ ამოირჩია ღმერთმა წმინდა, უფალი ისმენს, ოდეს მოვუხმობ მას. ძრწოდეთ და ნუ შესცოდავთ, გულში ისრახეთ თქვენს საწოლებზე და იყუჩეთ, შესწირეთ შესაწირავები სიმართლისა და უფალს მიენდეთ. მრავალნი ამბობენ, ვინ გვიჩვენებს სიკეთეს? გადმოგვაფინე შუქი შენი სახისა, უფალო, შენ მიეცი სიხარული ჩემს გულს უფრო მეტი, ვიდრე მათია პურის და მაჭრის სიუხვისას. მშვიდად დავწვები და დავიძინებ, რადგან შენ, უფალო, მხოლოდ შენ მამყოფებ უშიშრად.